19:09-ზე ნათია ლაზაშვილთან ერთად საღამოშვიდობის რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. ის გაკეთებას აიძულებდნენ მეცხრე არხის ჟურნალისტს. ყოლება იყო ასეთი. მე უნდა დამემყარებინა კავშირის კესობრივი მამაკაცთან და მითხრეს, რომ ამის გაკეთება პრობლემას არ უნდა წარმოადგენდეს. გადაბირების მცდელობა შანტაჟითა და მუქარით. ჩვენ გავასაჯაროთ ეს ფაქტი, ანუ ის რომ დავიცვათ ჩვენი თავი და ჩვენი თანამშრომლები პირველ რიგში. ქვეყნის დიპლომატიური კორპუსი მართველი პარტიის სამსახურში, როგორ ეწევიან საქართველოს საელჩოები ბიძინა ივანიშვილის შავპიარს. ყველა იმ საზიზღრობაზე პირდაპირ სიტყვას თქვათ, რაც მოვისმინეთ ჩვენ ევროპარლამენტის ტრიბუნიდან, პასუხისმგებლები არიან საქართველოს საელჩოს წარმომადგენლები. სახელმწიფო შეიძლება ამით არის დაკავებული ჩვენი ხელისუფლება, ეს არის სააკაშვილის იდეოლოგია, საერთაშორისო შეხვედრები არის. ბათუმის მერის 40 ლარიანი ვაუჩერი სოციალურად დაუცველებისთვის ამამრჩევლის მოსყიდვა თუ ზრუნვა გაჭირვებულებზე. ეს არის შეერი მოსახლეობის მოსყიდვა საარჩევნოდ. რა თქმა უნდა, ეს პირდაპირ უკავშირდება მოახლოებულ არჩევნებს. შანტაჟი მუქარა სიტყვიერი შეურაცხყოფა მეცხრე არხის წინააღმდეგ ბრძოლა ბინძური მეთოდებით დაიწყო. სამოქალაქო ტანსაცმელში ჩაცმული შეარაღებული პირები მეცხრე არხის ჟურნალისტის გადაბირებას ცდილობდნენ. პრობლემებს ვაგვარებდა, პრობლემებს ვქმნით. ასე წარუდგინეს თავი მათ ნოდარ ჩაჩუას, რომლისგანაც ტელევიზიის თანამშრომლებზე პირადი ინფორმაციების შეგროვებას და პოლიტიკური ლიდერების გადაადგილებაზე ცნობების მიწოდებას ითხოვდნენ. ერთ-ერთი დავალება კი ასეთი იყო: ნოდარ ჩაჩუას კესობრივი კავშირი უნდა დაემყარებინა ერთ-ერთ თანამშრომელთან და ეს პროცესი ვიდეოზე გადაიღო. მეორე ხოდრა შინაგან საქმეთა სამინისტროს ტერიტორიაზე მოხდა. გვაქვს გონივრული ეჭვი. მეცხრე არხისთვის ცნობილია ავტომანქანის ნომერი და სერია, ასევე ტელეფონის ნომერი, რომლითაც მოძალადეები ჟურნალისტს უკავშირდებოდნენ. ამოცნობილია ერთ-ერთი პირიც, თუმცა ამ დრომდე არც ერთი სამართალდამცველი უწყება არ დაინტერესებულა ჟურნალისტის შანტაჟის ფაქტით. თანამშრომელია, ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ოპერატიული მასალა, რომელშიც დაკავებულ ჯაშუშს, ჯაშუშობაში ბრალდებულ ადამიანს გვერდით უდგას. მეცხრე არხის ჟურნალისტმა ოპერაცია ენუერის კადრებში სწორედ ის ადამიანი ამოიცნო, ვინც რამდენიმე დღის განმავლობაში ემუქრებოდა და აშანტაჟებდა. პირველი მოულოდნელი დახვედრა ვერაზე მოხდა. საღამო საათებში სამა უცნობმა მამაკაცმა ნოდარ ჩაჩუას ავტომანქანაში ჩაჯდომა მოსთხოვა. რამდენიმე წუთის განმავლობაში სამოქალაქო ტანსაცმლიანი შეიარაღებული უცნობები ჟურნალისტ სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდნენ და ემუქრებოდნენ. ეხა წამლის კეთებაში გაგბერავთ, წამალს გაგიკეთებთ, ასევე მიდის მუქარები, რომ ცემთ. შემდეგ კი მეგობრულად ურჩიეს მათთან ეთანამშრომლა. იყო კითხვები, მიწევდა თუ არა პარტიულ ოფისებში სიარული და შემეძლო თუ არა რაიმე სახის ინფორმაციის გამოტანა პარტიული ოფისებიდან. ასევე მქონდა თუ არა რაიმე ინფორმაცია ტელევიზიაში არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით და ინფორმაციაში იგულისხმებოდა, როგორც მერე თვითონ განმიმართეს, ვთქვათ, თათბირებზე რაიმე სახის დაგეგმა ან რომელიმე პოლიტიკური ლიდერის, ვთქვათ, წინასწარ თუ ქონდა ინფორმაცია პოლიტიკურ ლიდერთან დაკავშირებით, მიმოსვლაზე თუ სადმიდიოდა, რა ქონდა დაგეგმილი. იყო რამდენიმე ლიდერზე ლაპარაკი, მათ შორის იყო საუბარი ბიძინა ივანიშვილზეც. მეორე შეხვედრა გუშინ საღამო შინაგან საქმეთა სამინისტროსთან შედგა. ჟურნალის შეხვედრის ადგილი ტელეფონით შეატყობინეს. 551-1079-65 სწორედ ის ნომერია, საიდანაც მის მობილურ ტელეფონზე ზარი შევიდა. ნოდარ ჩაჩუა ამბობს, რომ ავტომანქანა, სადაც ის სასაუბროდ ჩასვეს, დაბრული მინები ჰქონდა. შკოდას მარკის ვერცხლისფერი ავტომანქანა სახელმწიფო ნომრით ABL 421. მეცხრე არხის ჟურნალისტმა პირველი კონკრეტული დავალებაც მიიღო. მე უნდა დამემყარებინა კავშირის კესობრივი მამაკაცთან და მითხრეს, რომ ამის გაკეთება პრობლემას არ უნდა წარმოადგენდეს. ჩემი საშუალებით ისინი ცდილობდნენ, რომ კიდევ ერთი ადამიანი, ასე ვთქვათ, წვალებში მოექციათ მისკენ. ეს ერთი მიზეზი, არ ვიცი, ალბათ ეს იქნებოდა კიდევ ერთი ინფორმაციის წყარო მათთვის ტელევიზიიდან, ეს იქნებოდა ასევე უკვე ორი მათი თანამშრომელი იქნებოდა ერთმანეთის გადამოწმების წყაროც, სავარაუდოდ. ჟურნალისტ ნოდარ ჩაჩუაზე განხორციელებული შანტაჟისა და მუქარის ფარდზე ტელეკომპანიამ არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციებს მიმართა. ტელევიზია აპირებს კანონის ფარგლებში რეაგირებას. პირველი ის, რომ ჩვენ შევიტანთ პროკურატურაში სარჩელს სისხლის სამართლის საქმის აღძრაზე ამ საკითხთან დაკავშირებით. მეორე, ჩვენ გავასაჯაროთ ეს ფაქტი, ანუ ის, რომ დავიცვათ ჩვენი თავი და ჩვენი თანამშრომლები პირველ რიგში. მომხდარი ფაქტი დაინტერესდა სახალხო დამცველი. აღნიშნული ახსნა განმარტება გადაიგზავნება საქართველოს მთავარ პროკურატურაში შემდგომი რეაგირებისთვის და საქართველოს სახალხო დამცველის აპარატზე და უშუალოდ თავად სახალხო დამცველი აღნიშნულ ფაქტს დააყენებს კონტროლზე.
ოფიციალური განცხადებები გააკეთა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ. აღნიშნული შემთხვევა შეიცავს სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული დანაშაულის ნიშნებს. შესაბამისად საჭიროა მოხდეს ფარცზე დროული და მხისიერი რეაგირება, რათა უზრუნველყოფილი იყოს მედიის წარმომადგენლების პირადი უსაფრთხოება და მსგავსი ფაქტების პრევენცია. მეცხრეარხი ჟურნალისტის დაშანტაჟების ფარს გამოეხმაურა ჟურნალისტთა ეთიკის ქარტია, რომელმაც ნოდარ ჩაჩუა საქმის დაუყოვნებლივ გამოძიება მოითხოვა. ჩვენ რამდენჯერმე ტელეფონი დავუკავშირდით შინაგან საქმეთა სამინისტროს და ვიკითხეთ, მოხდება თუ არა რეაგირება მათი მხრიდან. თუმცა სამინისტროს პრესამსახურში გვითხრეს, რომ მათ დღის განმავლობაში ამ საკითხისათვის ვერ მოიცალეს. ჩვენი წყაროს ინფორმაციით, ავტომანქანა სახელმწიფო ნომრით ABL 421 ეკუთვნის თბილისის სამართველოს და ის ოპერატიული ნომერია. სამწუხაროდ ამ ფაქტთან დაკავშირებით ამ წუთამდე არ ყოფილა გამოხმაურება სამართალდამცავი უწყებიდან. სამაგიეროდ რეაგირება იყო კოლეგების მხრიდან, ჟურნალისტებმა იუსტიციის სამინისტროსთან მეცხრეარხის რეპორტიორის მხარდასაჭერი აქცია გამართეს გამოძიების დაუყოვნებლივ დაწყების მოთხოვნით. საჭიროა მოხდეს პისიერი რეაგირება, გამოძიება იმისა და თავიდან იქნეს მომავალში აცილებული მსგავსი ფაქტები. აუცილებლად უნდა მოხდეს აღნიშნული დანაშაულის პრევენცია და სამართალდამცავმა ორგანოებმა დროულად და მყისიერად უნდა გამოიძიონ აღნიშნული ფაქტი. ჟურნალისტებს ნებისმიერ შემთხვევაში უნდა მიეცეთ თავისუფალი საქმიანობის შესაძლებლობა. მეცხრე ჟურნალისტს ახსნენ და რაღაც ამაზნენი, რაღაც დამოკრებები იყო. არ ვიცი, მე მგონი უნდა დასრულდეს ეს სიგიჟე, ეს არეულობა და ყველაფერი მშვიდ ტემპში უნდა გაგრძელდეს მუშაობა. თუ გვინდა რომ არჩევნებმა და ყველაფერი მშვიდად ჩაიაროს, მე ვფიქრობ, რომ უნდა დასრულდეს ესეთი მსგავსობა. სისხლის სამართლის საქმე რომ აღიძრება, მაგის იმედი მაქვს, მაგრამ აი გამოძიება როგორ მოხდება, ეგ არ ვიცი. ეს არის დანაშაული, ამაზე უნდა აღიძრა სისხლის სამართლის საქმე, მითუმეტეს ჟურნალისტს გააჩნია კონკრეტული მტკიცებულებები, ეს არის მანქანის ნომერი, ტელეფონის ნომერი იმ ადამიანების, ამოცნობილი იყავს ეს ადამიანი, ამ პროკურატურისგან მოვითხოვთ, რომ აუცილებლად აღიძრა სისხლის სამართლის საქმე, მიეცეს რეაგირება და დანაშაულები უნდა იქნან დაიჟილი. მაშინ როცა თბილისში დამოუკიდებელი მედიის წარმომადგენლები ჟურნალისტის მხარდასაჭერ აქციას მართავდნენ, სვანეთში მეცხრეარხის რეპორტიორებს გაურკვეველი გადამღები ჯგუფი დაძდევდა და ირონიულ შეკითხვებს სვამდა ამ თემასთან დაკავშირებით. არი გაურბივა, წამოგო იარო, ერთად ზაზა უნდა ჩავწერო გოროზია, წამოგო. შეკითხვები მინდა დავუსო, წამო თქვენს დავუსო. მე ზაზას მინდა დავუსო კონკრეტულად. შეკითხვები გვაქვს, ანუ მამაკაცები უფრო მოგწონს. ეს ქართული მედიის ახალი სტანდარტებია რა, მე? რა კითხვაზე უნდა გიპასო? ლეგიტიმური, ნორმალური კითხვა და ამის უნდა დიდი სიამონებით გიპასო. ისე რა ხდება, ხო კითხეთ. რესპონდენს ველოდები და მინდა რომ ჩავწერო. და თქვენ თქვენთან მოვიდი, თქვენთან გვიდა ჩაწერა. ეხა პოლიციას დაუძახეთ. დაუძახეთ. არ მაშავთ. ვიცი, ვიფანე რა. მომზადებული ჟურნალისტები ვართ. ნათი აღნიშნავ, რომ ადამიანი, რომელიც მეცხრეარხის ჟურნალისტებს დაძდევს, ღირსების ორდენოსანი ჟურნალისტი მალხაზ ბასილაია. ღირსების ორდენი მას პრეზიდენტმა სააკაშვილმა რამდენიმე წლის წინ მისცა. ეს არის ადამიანი, რომელიც თავის დროზე სამართალდამცველებს გატაცებაში, დაშანტაჟებასა და ასევე გაუპატიურების მცდელობაში ადანაშაულებდა. იმედად არსალია საუბრობდა ჟურნალისტების წინააღმდეგ გაგორებულ ახალ კამპანიაზე. მადლობა იმედა. პოლიტიზირებული დიპლომატიური სამსახურები და კანონის უხეში დარღვევა საქართველოს საელჩოს თანამშრომელთა მიერ. პირები, რომლებსაც ქართული სახელმწიფო ფულს დიპლომატიური მისიის შესრულებისთვის უხდის, კონკრეტული პოლიტიკური ძალის დისკრედიტაციით არიან დაკავებულები. გამოქვეყნდა შეერთებულ შტატებში საქართველოს საელჩოს მეორე მდივნის ხათუნა ოყროშიძის პირადი მიმოწერა ამერიკელ ექსპერტებთან, სადაც ოყროშიძე ბიძინა ივანიშვილის დისკრედიტაციას ცდილობს. ამის გარდა ცნობილი ხდება, რომ შავ პიარში ჩართულია საქართველოს საელჩო ბელგიაშიც. ივანიშვილი ოფშორში დარეგისტრირებული კომპანიებიდან მილიონობით დოლარს ხარჯავს. ქუთაისის აქციაზე მისულ ადამიანებს 1000 ლარს დაპირდნენ. ადგილი აქვს ქართული ოცნების მხრიდან ჟურნალისტებზე ზეწოლას. ამ ყველაფერს ბელგიაში ქართული დიპლომატიური მისიის წარმომადგენელი ერთ-ერთი ევროპული ფონდის ხელმძღვანელს წერს. არც ვაშინგტონში და არც ბრიუსელში საქართველოს საელჩოებში ჩვენს სატელეფონო ზარებს არ პასუხობენ.
შეერთებულ შტატებში საქართველოს საელჩოს ელექტრონული მეილები ერთადერთი სამხილი არ არის მართველი გუნდის მიერ ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების საქმეში. მსგავს წერილებს ევროპულ ფონდებსა და მკვლევარებთან ბელგიაში მომუშავე ქართველი დიპლომატებიც გზავნიან. 29 ივლისი დათარიღებულ წერილში საელჩოს თანამშრომელი ქალბატონი ერთ-ერთი ფონდის ხელმძღვანელს წერს. უკანასკნელი თვეების მანძილზე ქართული ოცნება სისტემატიურად იყენებდა ოფშორულ ზონებში დარეგისტრირებულ 30-მდე ერთმანეთთან დაკავშირებულ კომპანიას ქართულ პოლიტიკაში დაფარული გზით დიდი რაოდენობით ფულის შემოსატანად. აღნიშნული ქმედება საფრთხე შეიცავს საარჩევნო პროცესისთვის. 2012 წლის 5 ივნის კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლები დაპირდნენ 1000 ლარიან საჩუქრებს ქუთაისში გამართული აქციის დროს. მსგავსი დიპლომატიური კორესპონდენცია, რომელიც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ დღეს გამოაქვეყნა, ორგანიზაციისთვის საფუძველი გახდა ხელისუფლებისთვის მიემართა და კანონ დარღვევაზე შესაბამისი რეაგირება მოითხოვა. ეს ნამდვილად ცალსახად არის ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენება, რადგანაც ცალსახად დიპლომატის სამსახურის შესახებ კანონი ამბობს, რომ მას შემდეგ, რაც ადამიანი იწყებს სამსახურს დიპლომატიურ სამსახურში, მას აკრძალული აქვს ერთი რომელიმე პოლიტიკური პარტიის სასარგებლოდ პროპაგანდის და აგიტაციის გაწევა. ხელისუფლება დიპლომატიურ გზავნილებში კანონ დარღვევას ვერ ხედავს. პირიქით, მართველი გუნდი ამტკიცებს, რომ უცხოეთში საქართველოს წარმომადგენლები ქვეყნის ინტერესების გათვალისწინებით მოქმედებენ. იმ კომუნიკაციაში, რომელზეც არის საუბარი, უბრალოდ იყო ამოკრეფილი ფაქტები და გამონათქვამები, ციტატები ბიზინა ივანიშვილის თუ ამ კოალიციის სხვა წევრებისა, ყოველგვარი შეფასებების გარეშე. ისინი საქართველოს სახელმწიფოზე კი არ მუშაობენ, არამედ მუშაობენ და დაკავებულები არიან ძირითადად ქართული ოცნების მისი ლიდერის და პოლიტიკური გუნდის დისკრედიტაციით. დიპლომატიურ მიმოწერაზე ჯერ განმარტება არ გაუკეთებიათ საგარეო საქმეთა სამინისტროში. ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს საელჩოში კი სატელეფონო ზარებს არ პასუხობენ. ალბათ საქართველოს მიერ დიპლომატიური კორესპონდენციის გამოხმაურებას უბრალოდ ამ წერილებს გამოეხმაურა კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი, რომელიც დღეს სვანეთში იმყოფებოდა მოსახლეობასთან შეხვედრაზე. მან განაცხადა, რომ მისთვის ახალი არ არის მსგავსი კორესპონდენციის არსებობა და იქვე აღნიშნა, რომ ქართველი დიპლომატები სრულად არიან ჩართული ანტიკოალიციური წერილების მომზადებასა და დაგზავნაში. ჩვენ შეგვიძლია მისი განცხადების მოკლე მონაკვეთი პირდაპირ ეთერში შემოგთავაზოთ. კარგი რომ გამოაქვეყნეს მის ინფორმაცია მქონდა უფრო ადრეული. მე ესეთ რამსაც გეტყვით, რომ როდესაც ევროპარლამენტში განიხილებოდა დებატები იყო დაახლოებით 4 თუ 5 ივლისს. იქ პირდაპირ პარლამენტში საერთო წარმომადგენლები არიგებდნენ ფურცლებს, არიგებდნენ ინფორმაციას, რომელიც იყო აბსოლუტურად სრულ. ჩემ სიტყვებს ამახინჯებდნენ. ერთი გამოსვლა მეორეზე იყო გადაგმული. Ну, ამას რა ქვია, მე არც ვიცი რა შეიძლება დავაკროთ. თაღლითობა შეიძლება ამას დავაკროთ. ამით არის დაკავებული ჩვენი ხელისუფლება. ეს არის სააგაშვილის იდეოლოგია, ეს არაფერი შემთხვევითი არ არის. საერთაშორისო უმრავლესობა აცილებენ ამას. კარგია, რომ დაიწყო პროცესი ამის გახსნის, ჩვენ დღეს ვმუშაობთ ამაზე. და ჩვენ გამოვაქვეყნებთ მასალებს, როგორც აქვეყნებენ ესენი თვითონ. ვინავალებს ქართულ დიპლომატებს მსგავსი წერილების მომზადებას და დაგზავნოს მეცხრე არხი ამ შეკითხვას ორშაბათის ტრადიციულ ბრიფინგზე და დასვამს, რომელსაც ტრადიციულად ასევე მართავს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ნინო კალანდაძე. მადლობა. შაუპიარში ჩართული დიპლომატიური სამსახურის შესახებ მახაშ ჭკადუა საუბრობდა. კოალიცია ქართული ოცნების ლანჩხუთის საარჩევნო შტაბის 4 წევრს ბანკში გახსნილი პირადი ანგარიშები დაუყადაღეს. გარდა ამისა, დაყადაღებულია პროგრამა კარდაგარის მონაწილეების პირადი ანგარიშებიც. ქართული ოცნების ოფისის ხელმძღვანელობა ამ დრომდე ცდილობს გაარკვიოს, რა გახდა დაჯარიმების მიზეზი. პირადი ანგარიშის დაყადაღების შესახებ ინფორმაციის გაგების შემდეგ კარდაგარის ერთ-ერთი მონაწილე გული შეტევით სასწრაფო დახმარების ბრიგადამ საავადმყოფოში მოათავსა. კარდაკარის ერთ-ერთი მონაწილე შოთა ფურცხალაიშვილი სასწრაფო დახმარების ბრიგადამ საავადმყოფოში მას შემდეგ გადაიყვანა, რაც საკუთარი ანგარიშების დაყადაღების შესახებ ინფორმაცია გაიგო. მან ისიც შეიტყო, რომ ანგარიშის დაყადაღების გარდა 999,999 ლარი დავალიანება ერიცხება. პირველადი დახმარება მას ლანჩხუთის საავადმყოფოში აღმოუჩინეს. მენეჯერთან მოვნები ამიხსენი. რატომ აქვს მილიონი თქვენი ვალი? მე არ ვიცი გასუხი. შოთა ფირცხალაიშვილის გარდა 999,999 ლარის ოდენობით დავალიანება კარდაკარის 7 მონაწილესა და ქართული ოცნების ლანჩხუთის საარჩევნო შტაბის 4 წევრს ერიცხება. დაყადაღებულია ყველა მათგანის პირადი ანგარიშიც. ქართული ოცნების ოფისის ხელმძღვანელობა ამ დრომდე ცდილობს გაარკვიოს, რა გახდა ანგარიშების დაყადაღების მიზეზი. საქართველოს ბანკში დაყადაღებულია 11
ადამიანის ირანიან გარშები მათ შორის არის სამი შტაბისევრი რვა არის კარდაკარზე დასაქმებული ადამიანების შტაბისა და კარდაკარის წევრებს დაყადაღების შესახებ ოფიციალური შეტყობინება არ მიუღიათ მათ საქართველოს ბანკის ლაჩხუთის ფილიალს წერილობითი განცხადებებით მიმართეს ძალიან მაინტერესებს ხო საქართველოს ბანკის მართოს რისთვის დამაჯარიმეს და რა მიზესი ამ დაჯარიმების და თუ დამაჯარიმეს რატო არ შემატყობინეს თავის დროზე რომ ვიყავით დაჯარიმებ. რამოდენიმე პირმა რომელიც არ ვიყავით ამ შემთხვევაში და ვითხრა პირობა რომ ორ სამ დღეშიო ალბათ ორ შაბათს ან სამშაბათს მივიღებ პასუხს. ლანჩხუთში პროგრამა კარდაკარში სულ 76 ადამიანი მონაწილეობდა. პირადი ანგარიშები ჯერჯერობით მხოლოდ 11-მა მათგანმა შეამოწმა. დღის ბოლოს სააგენტო გურიანიუსმა მოიპოვა ერთ-ერთი მათგანის საბანკო ქვითარი, რომელზეც მითითებული დავალიანება არა 999,999 ლარია, არამედ 999,999,991 ლარი. 3 კილო ბრინჯი, 2 კილოგრამი ციციბურა, 2 ლიტრი ზეთი, ხორბლის ქვილი, მაკარონი, შაქარი, მარილი და ჩაი. ეს იმ პროდუქტების ჩამონათვალია, რომელსაც ბათუმში მცხოვრები სოციალურად დაუცველი მოსახლეობა საკრებულოს გადაწყვეტილებით უფასოდ მიიღებს. დახმარება ერთჯერადია და ის დროში წინა საარჩევნო პერიოდს ემთხვევა. ოპოზიცია ხელისუფლებას ბრალს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაში სდებს და 40 ლარიანი სასურსათო ვაუჩერის დარიგებას გაჭირვებული მოსახლეობის მოსყიდვად აფასებს. ბათუმის საკრებულოს გადაწყვეტილებით ერთჯერადი ვაუჩერით სოციალურად დაუცველმა 8500 მოუჭ ხმა უნდა ისარგებლოს. მართველი პარტია გადაწყვეტილებას ტურისტულ სეზონზე ფასების მატებით ხსნის, თუმცა ამ ზაფხულამდე არც ერთ სეზონზე არ მომხდარა პროდუქტებით გაჭირვებული ხალხის მომარაგება. 3 კილოგრამი ბრინჯი, 2 კილოგრამი წიწიბურა, 2 ლიტრი ზეთი, ფქვილი 10 კილოგრამი, მაკარონი 5 კილოგრამი, შაქარი 5 კილოგრამი, მარილი 500 გრამი, ჩაი 100 გრამი. ეს იმ პროდუქტების ჩამონათვალია, რომელსაც ბათუმში მცხოვრები სოციალურად დაუცველი მოსახლეობა მიიღებს. ოპოზიცია ამბობს, რომ თვითმმართველობა წინასაარჩევნოდ ადმინისტრაციულ რესურსს იყენებს და 40 ლარიანი სასურსათო ვაუჩერით გაჭირვებული მოსახლეობის მოსყიდვას ცდილობს. რა თქმა უნდა, ეს პირდაპირ უკავშირდება მოახლოებულ არჩევნებს და დავსვიკიდეთ შეკითხვა, რომ მხოლოდ არჩევნების წინ ერთი თვის განმავლობაში 40 ლარის საკვები ეყოფა თუ არა თითოეულ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელს და რა თქმა უნდა, სერიოზული პასუხი ამაზე არ მიმიღია. ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას უარყოფს მერია. საფინანსო სამსახურის უფროსი და ვიცემერი ირწმუნებიან, რომ ვაუჩერები სოციალურად დაუცველებს ტურისტულ სეზონზე ფასების ზრდის გამო ურიგდებათ. ყველაფერი უკავშირდება საკურორტო სეზონთან დაკავშირებით ზუსპირა რაიონში ფასების ზრდას. შეგვიძლია მოიპოვოთ შესაბამისი სტატისტიკაც, იგივე თუნდაც სხვა ქალაქებთან მიმართებაში, იგივე ის იქნება თბილისი თუ ქუთაისი, თუ შეადარებ ფასებს, მარტივად ნახავთ, რომ დაახლოებით 20-30%-იანი ფასების ზრდა არის დაფიქსირებული ქალაქ ბათუმში. დღეს წარმოადგენთ ცვლილება ბიუჯეტში, რომელიც თანხით იყო 502.500 ლარი, ძირითადად ნაწილას ამ პროექტზე, ეს არის ჯანდაცვის პროგრამა 12.500 ლარი, სოციალურ დაუცველი მოსახლეობისათვის ხარდაჭერის პროგრამა 340.000 ლარი და ასევე ბათუმის გამწვანებისა და ლანდშაფტური დაგეგმარების კომპანიისათვის გამოიყო 150.000 ლარი. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იურისტის ირინე ურუშაძის თქმით, არჩევნების წინ სასურსათო ვაუჩერების დარიგება ეჭვსბადებს, რომ მართველი პარტია ადმინისტრაციულ რესურსს იყენებს. ის რომ ბიუჯეტში ცვლილებები შევიდა არჩევნები წინა საარჩევნო პერიოდის დაწყებამდე ძალიან ცოტა ხნით ადრე და თან ამან გაითვალისწინა მოსახლეობის გარკვეული ფენისათვის თანხის გადაცემა ასოცირდება ამ მომრჩევლისათვის წინა საარჩევნო პერიოდთან და წინა საარჩევნოდ რაღაც თანხების ხარჯვასთან. შესაბამისად, ეჭვი ჩნდება, კითხვის ნიშანი ჩნდება, ხომ არ არის ეს პოლიტიკური ჯგუფის მართველი გუნდის მიერ სახელმწიფო ბიუჯეტის რესურსების გამოყენება პარტიული მიზნებისთვის. სოციალურად დაუცველ ოჯახებს ბათუმის მერია ვაუჩერით წელს პირველად ეხმარება. პროგრამისთვის ბიუჯეტიდან 340.000 ლარი გამოიყო. ვაუჩერს 8500 ოჯახი მიიღებს. ყველი ქარხანა რაჭაში მდებარე ურავის ქიმიური ქარხნიდან ჯანმრთელობისთვის საშიში ნარჩენები ჟონავს. ადგილობრივი მოსახლეობა გახშირებულ ონკოლოგიურ და აფარისებრი ჯირკვლის დაავადებებზე საუბრობს. გარემოს დაცვის სამინისტრო ჰოლანდიის ფინანსური დახმარებით მავნე ნივთიერების გაუვნებელ ყოფას გეგმავს, თუმცა პროექტი, რომელიც ჯერ კიდევ წლის დასაწყისში უნდა დასრულებულიყო, დროებით შეჩერებულია. დარიშხანი, რომელიც ონკოლოგიური და ფარისებრი ჯირკვლის დაავადებების გამომწვევ ტოქსიკურ ნივთიერებად ითვლება, რაჭაში ამ დაავადებების გავრცელების მიზეზი გახდა. ამბროლაურის რაიონში მდებარე სამთო ქიმიური ქარხანა ურავი, რომელიც საბჭოთა კავშირის დაშლამდე ძირითადად დარიშხანის სამვალენტიან ოქსიდს აწარმოებდა, 1991 წლიდან აღარ მუშაობს და მნიშვნელოვნად ამორტიზებულია. რაც სარკოფაგი იყო და დამარხული იყო, ისიც ჩაიშალა და იწამლება ხალხი, საქონელი, თითქმის ყველა
ონკოლოგიური დაავადებით მოკვდა ამ ბოლო პერიოდში. ბავშვებს ძირითადად ჩიყვი აქვთ. ქარხნის ნაგებობები დაანგრეულია, მოშლილია ინფრასტრუქტურა, ხოლო საწარმოო ნარჩენების სამარხი, რომელიც ქარხნიდან 14 კილომეტრში მდებარეობს, არ არის დაკონსერვებული. ურავის ქარხნის საწარმოო ნარჩენების სამარხი მდებარეობს აქ, ურავის ქარხნიდან 14 კილომეტრის მანძილზე და არ არის დაკონსერვებული. სახურავის პილები ჩამონგრეულია და უხათმოსული ნალექები ჩაედინება მის ტოქსიურ ნარჩენებში. შემდეგ ჟონავს სამარხიდან და ხვდება გარემოში. გარემოს დაცვის სამინისტრომ ნიდერლანდების სამეფოს დახმარებით გასულ წელს 750 000 ევროს ღირებულების პროექტის განხორციელება დაიწყო, რომელიც დაბინძურების ხარისხის შესწავლას და საფრთხეების ლიკვიდაციას გულისხმობდა. პროექტი წელს იანვარში უნდა დასრულებულიყო, თუმცა ვადები შეიცვალა. დაგეგმილია, რომ მოხდეს დემონტაჟი ამ შენობების, დანგრევა და დაბინძურებული მასალა ჩაიდოს სამარხში. ასევე უნდა მოიხსნას ის ნიადაგის ის ფენაც, რომელიც ვთქვათ, ანალიზებით დადასტურდება, თუ რამდენად სახიფათო იქნება. თანამედროვე სამარხის მშენებლობით ჯერჯერობით არც ერთი ქართული კომპანია არ დაინტერესებულა. სურვილი აქვს ჩვენ უცხოურ პარტნიორებს, რომ სამუშაოები დაახლოებით ნოემბრისთვის დამთავრდეს. იყო ტენდერი გამოცხადებული, რომელზეც ველოდებით გამოხმარებას, მაგრამ ვიცი რატომღაც ქართულმა კომპანიებმა ასე ვთქვათ, თავიანთ შესაძლებლობებიდან გამომდინარე არ დაინტერესდნენ. ურავის ქარხნისა და მოსახლეობის ბედიღბალთან დაკავშირებით კომენტარს ჯერჯერობით არაკეთებს გარემოს დაცვის სამინისტრო. საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელი საკითხის გარკვევას დაგვპირდა, თუმცა შემდეგ მეცხრე არხის ზარს აღარ უპასუხა. და ამ წუთებში გავრცელებული ინფორმაცია ქართულ ბანკში შესაძლოა ეროვნული ბანკის დროებითი ადმინისტრაცია შევიდეს. საქმე ეხება ქართულ ბანკის დროებითი მმართველობის მიერ 4 დეველოპერულ კომპანიასთან 50 მილიონი დოლარის საკრედიტო ხელშეკრულების გაფორმებას, რომლის გაცემის შესაძლებლობაც ბანკს ფიზიკურად არ აქვს. დროებითმა მმართველობამ, რომელიც ბანკში იყო შესული, 4 კომპანიას აღნიშნული სესხის გაცემაზე ხელშეკრულებები პროცედურული ნორმების დარღვევით გაუფორმა. კერძოდ დაირღვა ბანკი ქართულ სესხების გაცემის და ეროვნული ბანკის პრეზიდენტის ბრძანებულებით დადგენილი პროცედურული ნორმები. აღნიშნულის მიუხედავად ბანკი ქართულ ვალდებულია 4 კომპანიაზე 50 მილიონი დოლარის სესხი 31 ივლისამდე გასცეს, რისი შესაძლებლობაც ბანკს ფიზიკურად არ აქვს. სესხის გაუცემლობის შემთხვევაში კი დაირღვევა ლიკვიდობის კოეფიციენტი, რის გამოც შესაძლოა ქართულ ბანკში ეროვნული ბანკის დროებითი ადმინისტრაცია შევიდეს. წინასაარჩევნო ქცევის დეკლარაციის ავტორი მართველი პარტია საკუთარ წესებს არღვევს და ისევ კონკურენტი პარტიის წინასაარჩევნო კამპანიის ჩაშლის მცდელობითაა დაკავებული. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს დღეს სვანეთში ნაციონალებმა აქტივისტები დაახვედრეს. ინციდენტები მოხდა ხაიშსა და ბეჩოს თემში, თუმცა ამჯერად საქმე ქვებისროლამდე არ მისულა. ერთგან რამდენიმე ადამიანი სააკაშვილის სახელს სკანდირებდა, მეორეგან კი სკოლის დირექტორი იყო აგრესიული. სვანეთში ასულმა ქართული ოცნების ლიდერმა დღეს მესტიაში კოალიციის ოფისი გახსნა. მოსახლეობასთან შეხვედრები მართა ჭუბერისა და ლატალის თემებშიც. მოსახლეობასთან შეხვედრა კოალიციის ლიდერს თავდაპირველად პარტიის ახლად გასტინგ ოფისში ჰქონდა დაგეგმილი, თუმცა ხალხის სიმრავლის გამო ამ მრჩეველს მესტიის ცენტრში შეხვდა. ამ რეგიონებში აუცილებელი იქნება დამატებითი ტრანსფერი, დამატებითი გადმოცემა ცენტრიდან და გასავარია ეს გაკეთება არა ისე როგორც კეთდება დღეს მსგავსად იმისა, რომ რომელიმე ჩინოვნიკი თუ რამეს გასცემს, ისე ამადლის საკუთარ ხალხს, იქოს საკუთარი ჯიბიდან იღებდეს. ეს მოხდება მხოლოდ დახუძნება კანონის სახით და არა ვიმე ჩინოვნიკის გადაწყვეტილებით. ივანიშვილის ხალხთან შეხვედრის პარალელურად ბესტიაში მოქალაქეები ჯგუფი გამოჩნდა, რომლებიც შეხვედრის ჩაშლას ცდილობდნენ. საკაშვილს გაუმარჯოს! მიშო! ბანანო! ფეხით ვარ მოსული ზუგდიდიდან! ხო! მიშო! ხო! ფეხით! რამე კომისიებია კონკრეტული? ხო. რა, ცეგვავენ ბავშვი. ბატონო? ცეგვავენ ბავშვი. ბავშვები ცეგვავენ და ამას და რამდენი მარშრუტი? რამდენი სამარშრუტო მოძრაობა? რა მარშრუტი და ახლა გამოვი. ბატონო? საყრიდან გამოვედი ფეხით, რაც მინდოდა ბავშვი. მიკროავტობუსები, აი ძალიან ბევრი მიკროავტობუსი გაზა, ეს ფერა მოგიდა. არა, ვახირა. სააკაშვილი ისეთ შეშინებული არ იცის თავისან გახოს. აი ეს არის მისი იდეოლოგია, რომ ამოიყვანოს მეორე ნაწილი ქართველებისა ჩვენ დაგვიბინისპიროს. ინციდენტების გარეშე არ ჩაულია შეხვედრებს ხაიშსა და ბეჩოში, სადაც სკოლის დირექტორმა კოალიციის ლიდერებს შეხვედრის გაგრძელების საშუალება არ მისცა. და თქვენი შეკითხვა მესად ვიყავი ამ დროს? მაშინ, აი დღესაც რასაც დაბოლოთ, რა თქვა, ხო გავიდო შე ხარ, აგიკვირდებით დღეს, აი დღესაც დიდი მაშინ სად ვიყავი? არა, აი იმ დროს სად იყო ეს ურთიერთობები და რატომ თქვენი პოზიცია არ დააფიქსირეთ მაშინ? რატომ? ეს არის გამგეობის დაკვეთითი, ის რა ქვია, რომ ხაიშელები არ გამოიხალხი არ მოსულიყო, მაგრამ დაინახეთ რომ ხალხი მოვიდა.
ეს შეკვეთილია ყველაფერი. გამგეობა მას კურირებს და არა მარტო გამგეობა. ესე კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი მესტის კიდევ რამდენიმე სოფელს ესტუმრა და ადგილობრივი სიწმინდეებიც მოილოცა. გავიგონოთ ხმა ერისა და ხმა ფერისა და ხმა ღვთისა ქრისტეს, თუ საით მივდივართ ჩვენ, რამსად მიგვიყვანა და მომავალში რასად მიგვიყვანს. ჩვენი პრობლემა არის ერთადერთი ეს, რომ ახალგაზრდები ვაბარებთ, არ ვიცით სან მოხდებით, გადასახადი უამრავი არის, ოჯახებს არ აქვს იმის საშუალება, რომ უბრალოდ აბიტურიენტებს გადაუხადონ. ბიძინა ივანიშვილმა ხალხთან შეხვედრები მესტიაში დაასრულა, ხოლო ის ადამიანები, ვინც დღეს მთელი დღის განმავლობაში ამ შეხვედრების ჩაშლას ცდილობდნენ, დღის ბოლოს მესტიის ერთ-ერთ რესტორანში შეიკრიბნენ. ნათია, ბიძინა ივანიშვილი დღეს მესტიაში რჩება. შეიძლება ითქვას, რომ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის პირველი დღე მესტიის მუნიციპალიტეტის სოფლებში შეხვედრები დასრულებულია. უკვე ხვალ ბიძინა ივანიშვილი შეხვედრას გამართავს უბრალოდ სოფელ კალაში, მოილოცავს ერთ-ერთ წმინდა ადგილს და ის დაესწრება კვირიკობის დღესასწაულს. ამით კი კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის ვიზიტი, ერთგვარი ვიზიტი მესტიის მუნიციპალიტეტის სოფლებში დასრულდება. მადლობა, ეს იყო პირდაპირი ჩართვა სვანეთიდან. თქვენ უყურებთ M9900-ზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. ზაზა სოფრომაძე ამდრომდე მთავარ პროკურატურაში რჩება 17 საათიანი მცდელობის მიუხედავად. მასთან ადვოკატი არ შეუშვეს, ცოტა ხნის წინ კი გაერკვა, რომ მან იურისტის მომსახურებაზე უარი თქვა. სოფრომაძე სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა პირებმა გვიან გამით აიყვანეს. თავდაპირველად მისი ზუსტი ადგილსამყოფელი არავინ იცოდა და სხვადასხვა სამართალდამცავ ორგანოებში ეძებდნენ. მოგვიანებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ ინფორმაცია გაავრცელა, რომ დემოკრატიული მოძრაობის წევრი დაკავებული არ არის და მოწმის სტატუსი უნდა დაიკითხოს, რა საკითხზე მიმდინარეობს დაკითხვა უცნობი რჩება. ზაზა სოფრომაძემ ადვოკატზე უარი თავად თქვა. გადაწყვეტილების შესახებ მან დღის ბოლოს მეუღლე შეატყობინა, თუმცა რა გახდა ამის მიზეზი, დაკავებულის ოჯახის წევრებს ჟურნალისტებთან საუბარი არ სურთ. დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი სამოქალაქო ტანსაცმელში ჩაცმულმა 10-ზე მეტმა პირმა სახლში დილის 4 საათზე აიყვანა. სოფრომაძის ყოფილი ადვოკატის ინფორმაციით მათ დაკავების მიზეზი არ აუხსნიათ. გელა ნიკოლაიშვილი მისი დაცვის ქვეშ მყოფს დაახლოებით 8 საათი სხვადასხვა სამართალდამცავ ორგანოში ეძებდა. 12 საათი განმავლობაში არანაირი მოწმის სტატუსის ბრალდებული სტატუსის დაკითხვას არ ითვალისწინებს კანონმდებლობა. როგორც ჩანს, ხელოვნურად ბლოკავენ იმას, რომ მე მოვახერხო შესვლა მასთან, იმიტომ რომ არავინ არანაირი ინფორმაციას არ იძლევა. ზაზა სოფრომაძის დაკავებას დემოკრატიული მოძრაობის წევრები პოლიტიკურ ზეწოლად აფასებენ. ნინო ბურჯანაძის განცხადებით, წინასაარჩევნო ხელისუფლება ოპონენტებზე რეპრესიებს აძლიერებს. ეს არის მითუფრო არჩევნებამდე ორი თვით ადრე პირდაპირ ზეწოლის განხორციელება პოლიტიკურ პარტიაზე. ჩვენ ვიცით ძალიან კარგად, რომ ხელისუფლებას ჩვენი პარტიის და ჩვენი ძალის ეშინია. ზაზა სოფრომაძის თანაპარტიელების ცნობით, პროკურატურის თანამშრომლებს მასთან შეკითხვები ძველ საქმიანობასთან დაკავშირებით აქვთ. სამართალდამცავებმა პირველად საპენსიო ფონდის ყოფილი ხელმძღვანელი 2006 წელს სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტების გამო დააკავეს. 8 თვის შემდეგ კი საპროცესო შეთანხმების საფუძველზე გაათავისუფლეს. კახიკალაძე საქართველოში არსებული მისი საბანკო ანგარიშების დაყადაღებასთან დაკავშირებით კომენტარს აკეთებს. მისი განცხადებით, პროკურატურის გადაწყვეტილება მისი ანგარიშის დაყადაღებასთან დაკავშირებით სულეთ მოულოდნელი იყო. კალაძის თქმით, გაუგებარია რა იგულისხმება განჩინების საბუთში მითითებულ უკანონო შემოსავალში, რადგან ის წლების განმავლობაში მაღალ ანაზღაურებადი ფეხბურთელი იყო და შესაბამისად მისი შემოსავალიც კანონიერია. იგი მზად არის თავისი ანგარიშები პროკურატურისთვის გამჭვირვალე გახადოს. დღეს ჩვენ გვექნება შეკრება ადვოკატებთან იმასთან დაკავშირებით, რა განცხადებას პროკურატურა გააკეთა. ჩვენ მზათა ვართ ყველაფრისთვის, ყველაფერი ვაჩვენოთ, თუ საწავი და ეს რატო აქვთ მაინდამაინც 1,600,000 ლარზე გვედავებიან ფაქტურად ამ თანხაზე. შეიძლება 5 მილიონია, შეიძლება 6 მილიონი, ხო? ჩვენ ყველაფრისთვის მზათა ვართ ვაჩვენოთ ყველასთვის, გავუხადოთ, გამჭირვალეს ყველაფერი. დღეს თავისუფლმა საქართველომ თეთრებმა და ტრადიციონალისტების კავშირმა პოლიტიკური პარტიების დაჯარიმება გააპროტესტეს. პარტიებმა აქცია კონტროლის პალატასთან გამართეს. მათ კონტროლის პალატის მიერ დაკისრებული ჯარიმების გაუქმება მოითხოვეს. პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერის კახა კუკავას თქმით, ისინი კვლავ აპირებენ აქციების გაგრძელებას და მოუწოდებენ სხვა ოპოზიციურ პარტიებს, რომ შეუერთდნენ მათ და ამ გზით ერთად დაუპირისპირდნენ ხელისუფლებას. ეს ჯარიმები არის იგივე
თავისუფალი არჩევნების ჩატარება არ ჩატარების საკითხი. ამიტომ ძალიან გული დაგვდგა რომ ზოგიერთმა ჩვენმა კოლეგა პარტიამ ჯარიმის გადახდა ამჯობინა. მე ვარ წმუნებ მათ და თვითონაც დარწმუნდებიან უახლოეს დღეებში, რომ ეს ვერ შეაჩერებს ხელისუფლებას და ერთი გადახდილი ჯარიმის სანაცვლოდ აუცილებლად მეორეს დააკისრებს. პარტიების ფული დაუქვემდებარა კონტროლს, საკუთარი ჯიბე გახადა სრულად უკონტროლო. და ესე იგი, საქართველოს ბიუჯეტი აქცია პარტიის ჯიბეთ კიდე. ადამიანს ბატონ ბიძინა ივანიშვილს საკუთარ ფულს არ ახარჯიებს და ქვეყნის და ხალხის ფულს საკუთარ ფულად ასახებს და პარტიის ფულად პარტიისათვის ხარჯავს. ეს არის კატასტროფა, ამის მოთმენა არის შეუძლებელი. საარჩევნო კოდექსში შეტანილი ცვლილებების მიუხედავად მასკერი საკაბელო კომპანიებისთვის ვალდებულებას მაინც არ არის. კომუნიკაციების მარეგულირებელმა კომისიამ 25 ივლისს საკაბელო მაუწყებლებს აცნობა, რომ წერილობითი თხოვნის მიღების გარეშე შეუძლიათ ტელემაუწყებლები ბადეში არ ჩასვან. საკაბელო კომპანია Global TV-ის განვითარების მენეჯერი ზურაბ ბაზლიძე მიიჩნევს, რომ მარეგულირებლის მიერ გავრცელებული ინფორმაცია მასკერის პრინციპს არ უღებს და მდგომარეობას ართულებს. მასკერი უპირობო ვალდებულება არ არის. 25 ივლისის კომუნიკაციების მარეგულირებელმა კომისიამ საკაბელო კომპანიებს აცნობა, რომ სატელევიზიო არხება მასკერის ფარგლებში მათ ოფიციალური წერილით უნდა მიმართონ. შესაბამისად, საკაბელო კომპანიებს კანონში შეტანილი ცვლილების მიუხედავად ჩებათ უფლება, რომ სატელევიზიო არხები თუ ისინი თხოვნით არ მიმართავენ, ქსელში არ ჩართონ. კანონში პირდაპირ გაწერილია, რომ ჩვენ ვართ ვალდებულები, მაგრამ როგორც ბატონმა კახეყურაშვილმა განაცხადა, ვალდებულები ვართ იმ შემთხვევაში, თუ მოგმართავს ესათვის მაუწყებელი. თუ არ მოგმართავ ამ შემთხვევაში ვერ მოგმართავ, თვითონ ვალდებულები არა ვართ. აი ამან გამოიწვია თქვაც ყველაზე მეტი დავა. ბაზლიძე მიიჩნევს, რომ წერილობითი მიმართვა მდგომარეობას ართულებს და შესაძლოა ხელოვნური პრობლემები წარმოიშვას. ასეთი სახით მასკერის მიღება არანაირი შედეგის გამომღები არ არის. წერილი შეიძლება გაიგზავნოს მაუწყებლის მიერ. მოხდეს თქვა, შეიძლება მათ იურიდიული მისამართი უცხო აქტ და ვიდრე ფაქტური მისამართია და აიკარგოს გზაში, ვერ მივიდეს იქამდე. შესაბამისობაში ერთი თვის შემდეგ გაირკვევა, რომ თურმე ამათუმ საქართველოს ტელევიზიას წერილი არ მივიღე და ამის გამო არ ჩართო ეს ასეთი არხი. ბაზლიძისგან განსხვავებით წერილობით მიმართვაში პრობლემას ვერ ხედავენ კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიაში, სადაც აცხადებენ, რომ თუ მაუწყებელს საკაბელოში ჩართვა უნდა და ტექნიკური ხარვეზების ეშინია, წინასწარი იზრუნოს ამაზე და ნუ დაელოდება მასკერის გამოცხადებას. და არსებობს მოთხოვნა შესაბამისი მაუწყებლისგან, რომ ეს სავალდებულო გატარება გავრცელდეს, ჩვენ მოვიწვიეთ აქ ყველა საკაბელო ოპერატორი და განმომარტეთ მათ კანონისმიერი ვალდებულებები, ასევე განხორციელდება მაუწყებლების შემთხვევაში. მედია იურისტი თამარ კორძაია მიიჩნევს, რომ წერილობით მიმართვა დამატებითი ბიუროკრატიული დეტალია, რომელიც წესით პრობლემა არ უნდა იყოს, თუმცა გართულების მინიმალური შანსი მაინც არსებობს. ასეთი ტექნიკური რისკები შეიძლება ყოველთვის არსებობდეს. უბრალოდ ხა იმ ტელევიზიებს, რომლებსაც უნდათ რომ იყონ ჩართული საკაბელო ქსელებში, მეტი ყურადღება მართებ და მეტი აქტიურობა კონკრეტულ შემთხვევაში. 30 ივლისის კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიაში ტელემაუწყებლები არიან დაბარებულები. დასაკაბელო არხების შემდეგ სწორედ მათ გააცნობს მარეგულირებელი მასკერის ჩასართავად აუცილებელ დეტალებს. ნიშნავანი ფინანსური შეღავათი 60 წელ გადაცლებულ ქალბატონებს, მშობიარობა შეღავათიან ფასებში პენსიონერებს და 5 წლამდე ბავშვებს. სახელმწიფო სადაზღვაო პროგრამა, რომელმაც პენსიონერები გაამხიარულა, პენსიონერ სახელმწიფო მშობიარობის ხარჯების 90% უფინანსებს, ხოლო სკოლამდელი ასაკის ბავშვ 80%-ით. დაზღვა სტუდენტებსაც ეხება. ჯანდაცვის სამინისტროში სწორედ ამით ხსნიან პაკეტში შეღავათიანი მშობიარობის არსებობას. სადაზღვაო პოლიში სასწრაფო სამედიცინო მომსახურებაც შეტანილია, თუმცა სასწრაფო სამედიცინო დახმარება ქვეყანაში ისედაც უფასოა. ელენე შაქარაშვილი პენსიონერია, სადაზღვაო პოლისით მაინც და მაინც კმაყოფილი არ არის. ამბობს, რომ 65 წლის ასაკში მშობიარობას აღარ გეგმავს. მისთვის ამ ეტაპზე ყველაზე მნიშვნელოვანი მედიკამენტებზე შეღავათია და არა მშობიარობასთან დაკავშირებული ჰოსპიტალიზაციის ანაზღაურება. გამოცხადებულია, რომ დაზღვევა მიეცემა ასაკით პენსიონერებს და ასაკით პენსიონერებს ნამდვილად ფეხმძიმობა ნამდვილად არ უნდათ. მშობიარობის ხარჯების დაფინანსება არის არასერიოზული. ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, როგორი დამოკიდებულება აქვს ხელისუფლებას ამ კატეგორიის ადამიანებისათვის, რამდენად ზრუნავს ის და რამდენად ორიენტირებულია იმ კონკრეტულ საჭიროებებზე და იმ კონკრეტულ პრობლემებზე, რაც ამ ადამიანებს საზოგადოების ამ ნაწილს აწუხებს. გართულებულ ორსულობასთან, მშობიარობასა და ლოგინობის ხანასთან დაკავშირებულ ჰოსპიტალიზაციას სადაზღვაო კომპანია სტუდენტებს 80%-ით უნაზღაურებს, ხოლო 60 წელს გადაცილებულებს და მცირეწლოვნებს 90%-ით. 10%-იანი თანაგადახდა არის სულ უსამართლო, იმიტომ რომ სპეკულაციურად მაღალი ფასების
პირობებში ერთ რიგითი ოპერაცია 3000 ლარი 3000 ლარზე დაბალი არხეს. შემოსათ 200 და 300 ლარის გადახდა პენსიონერისთვის, რომლის პენსია 110 ლარია, ანუ სამთვის პენსია რომ უნდა მოაგროვოს, არის პრაქტიკულად შეუძლებელი. ჩანდაცვის მინისტრის მოადგილე სადაზღვეო პოლის ყველაზე წარმატებულსა და კარგად შედგენილს უწოდებს. მშობიარობა პენსიონერებსა და ბავშვებს თუ არა სტუდენტებს მაინც შეუძლიათ. ამიტომ არის სადაზღვეო პოლიში გათვალისწინებული მშობიარეთა ჰოსპიტალიზაცია. მე კომიზმის საფუძველს იმაში ვერ ხედავ, რომ ადამიანები საქართველოში ქორწინდებიან, მშობიარობენ. მე მგონია, რომ ჩვენი ყველა სამოცანა არის, რომ შობადობა საქართველოში გაიზარდოს და ასეც ხდება კიდევაც. ჯანდაცვის სამინისტრო ყველა ბენეფიციარს გაუგებრობის შემთხვევაში ცხელ ხაზზე დარეკვას ურჩევს. დასხოვა სექტემბრიდან ამოქმედდება. და უცხოეთის ამბები, ტაჯიკეთის მთიანი ბადაშხანის ავტონომიური ოლქის სამოქალაქო ომის ზღვარზეა. სამთავრობო ძალებსა და ბანდფორმირებების მებრძოლებს შორის შეარაღებული დაპირისპირება მიმდინარეობს. ტაჯიკეთის მთავრობა უსაფრთხოების სამსახურის მაღალჩინოსნის კვლობაში ეჭვმიტანილი ბანდფორმირებების წევრების დაკავებას ცდილობს. ბრძოლაში ჩართულია მძიმე ტექნიკა და ავიაცია. მთიანი ბადაშხანის რეგიონში ვითარება უკიდურესად დაძაბულია. ბოლო ინფორმაციით, ქალაქ ხოროგიდან, რომელიც ადმინისტრაციული ცენტრია, მშვიდობიანი მოსახლეობა გარბის. უკვე მეხუთე დღეა ბანდფორმირების წინააღმდეგ ფართომასშტაბიანი სპეცოპერაცია მიმდინარეობს. სამთავრობო ძალები ოპოზიციური სამხედრო დაჯგუფების ყოფილი საველე მეთაურის ტოლიბ აინბეკოვის შეპყრობას ცდილობენ, რომელიც რამდენიმე დღის წინ უშიშროების სამართველოს უფროსის მკვლელობაშია ეჭვმიტანილი. დაღუპულთა შესახებ ურთიერთ გამომრიცხავი ინფორმაცია ვრცელდება. ხელისუფლების განცხადებით მშვიდობიან მოსახლეობაში მსხვერპლი არ არის. საპირისპიროს ამტკიცებს ოპოზიცია. ამ შეიარაღებულმა კონფლიქტმა შესაძლოა ტაჯიკეთის სახელმწიფოს დაშლაც კი გამოიწვიოს. ჩვენი ინფორმაციით დღეისათვის ორივე მხარეს მსხვერპლის რაოდენობა 200 ადამიანს აჭარბებს. კონფლიქტს კი ბოლო არ უჩანს. ხელისუფლება მეამბოხეებს ნებაყოფლობით ჩაბარება და მკვლელობაში ეჭვმიტანილების გადაცემა შესთავაზა, რაზეც აინბეკოვი უარს აცხადებს. არაოფიციალური ინფორმაციით ყოფილი საველე მეთაური დამატებითი ძალების გადმოსაყვანად ავღანეთში გადავიდა. მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული მოლაპარაკებები იარაღის მუქარის ქვეშ. სამთავრობო ძალები დაუყოვნებლივ კაპიტულაციას ითხოვენ. ასეთ ვითარებაში არ შეიძლება საუბარი იყოს არანაირ მოლაპარაკებებზე. მთიანი ბადაშხანი პამირის მთებში მდებარე ავტონომიური ოლქია. 250,000-იანი დასახლება ავღანეთს, ჩინეთსა და ყირგიზეთს ესაზღვრება. ტაჯიკეთის ერთ-ერთ ყველაზე ღარიბ რეგიონში მაღალი უმუშევრობის დონე და მასობრივი მიგრაცია. 1990-იან წლებში სამოქალაქო ომის დროს მთიანი ბადაშხანი ოპოზიციის მთავარი საყრდენი იყო. ცენტრალური ხელისუფლება მთია რეგიონს დღემდე ვერ აკონტროლებს. სირიის სამთავრობო ჯარებმა ალეპოზე შეტევა განაახლეს. ოპოზიციის მონაცემებით ქალაქში გამაგრებულ ამბოხებულებს ვერტმფრენებიდან ბომბავენ. შეერთებულმა შტატებმა შეშფოთება გამოთქვეს, რომ ასადის რეჟიმი ალეპოში სასაკლაოს მოწყობას გეგმავს. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლის განცხადებით, ქალაქთან ტანკების, თვითფრინავებისა და ვერტმფრენების მოზიდვა მსხვილ მასშტაბიან სამხედრო ოპერაციაზე მიუთითებს. სირიელი ამბოხებულები ტანკების მოლოდინში პოზიციებს ამაგრებენ და იარაღსა და მედიკამენტებს იმარაგებენ. 2 მილიონიანი ქალაქი ალეპო სირიის სავაჭრო დედაქალაქად ითვლება. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლის ვიქტორია ნულანდის განცხადებით, კონფლიქტი სირიაში ახალ სტადიაში შევიდა. ალეპოში განხორციელდა საჰაერო იერიშები. ასადის საბრძოლო თვითმფრინავებმა დაბომბეს ქალაქი. გვაქვს უტყუარი მონაცემები სატანკო კოლონის მიერ ქალაქზე თავდასხმის გეგმის შესახებაც. ასადის არმია არც ლტოლვილებს ინდობს. 8 წლის სირიელი ბიჭუნა ასადის ჯარისკაცებმა იმ დროს მოკლეს, როდესაც ის ოჯახთან ერთად იორდანიის საზღვარზე გადადიოდა. ბიჭუნას დედა ამბობს, რომ ბავშვს გზაზე ესროლეს. სირიის არმია მაშინ გვესროლა, როდესაც იორდანიის საზღვარს კვეთდით. ბავშვს თავში ესროლეს. იორდანელი თვითმხილველი ალი კასემი ამბობს, რომ იორდანიის ჯარები სირიის ძალებს დაუპირისპირდნენ. ასადის სამხედროები ლტოლვილებს მისდევდნენ. სროლისას ორი იორდანელი სამხედროს დაიჭრა. სირიელი ლტოლვილების ჯგუფი ბავშვთან ერთად იორდანიაში მოდიოდა, მაგრამ ბავშვს ესროლეს. ის ავადმყოფოში გადაიყვანეს, თუმცა გვიანი იყო. იორდანიის არმიამ სხვა ლტოლვილების დასაცავად ცეცხლი გახსნა. სააგენტო ფრანც პრესი სირიის სპეცსამსახურის თანამშრომელზე დაყრდნობით იტყობინება, რომ ალეპოს მისადგომებთან მასირებული კონტრშეტევისთვის ასადის სპეციალური დანიშნულების ძალების გადასროლა გრძელდება. ოპერაციის დაწყებას დღე დღეზე ელიან.
როგორც უკვე გითხარით, ქართულ ბანკში შესაძლოა ეროვნული ბანკის დროებითი ადმინისტრაცია შევიდეს საქმე ეხება ქართულ ბანკის დროებითი მართველების მიერ 4 კომპანიასთან 50 მილიონი დოლარის საკრედიტო ხელშეკრულების გაფორმებას. ქართულ ბანკიდან პირდაპირ ეთერში იმედა დარსალიას ვთავთ, იმედა რა ხდება ბანკში, რაშია საქმე, განხორციელდა თუ არა რაღაც სპეცოპერაცია ფინანსური, რითაც ბანკის პარალიზებას ცდილობენ. არა, ნათია, სპეცოპერაციასთან დაკავშირებით ჯერჯერობით არაფერი ხდება. მე დიდასტურებ ინფორმაციას, რომ ქართულ ბანკში შესაძლოა ეროვნული ბანკის დროებითი ადმინისტრაცია შევიდეს. საქმე ეხება ინფორმაციას, რომელიც რამდენიმე დღის წინ მეცხრე ათმა გაავრცელა, სასესხო 50 მილიონი დოლარის ხელშეკრულებებზე, რომელიც გაფორმდა დროებითი მმართველის დროს. ამ თემასთან დაკავშირებით უფრო კონკრეტულად ჩვენ შეკითხვებს უპასუხებს ქართულ ბანკის გენერალური დირექტორის პირველი მოადგილე ხალბატონი ნატო ხაინდრევა. რა ხდება დღეს ბანკში? ვალდებულება არის უპრეცედენტოდ დიდი აღებული. დადებულია ხელშეკრულებები 4 კომპანიასთან, რომელსაც სამწუხაროდ ვერ დაგისახელებთ. და ბანკს ლიკვიდობის პრობლემა შეიძლება დაუდგეს აღნიშნულ ხელშეკრულებებთან დაკავშირებით. თუ რა საკვირველია, ჩვენ ვაყენებთ ამ ხელშეკრულების ბათილობას სასამართლოს წინაშე. თუ ეს ბათილობა არ შედგა, ამ შემთხვევაში ბანკს სერიოზული ლიკვიდობის პრობლემა დაუდგება და შეიძლება ეს გახდეს საფუძველი იმის, რომ დროებითი ადმინისტრაცია შემოვიდეს ქართულ ბანკში. ფაქტობრივად ეს არის მიზეზი, რის გამოც შესაძლოა დროებითი ადმინისტრაცია. რა საკვირველია, უპრეცედენტოდ დიდი თანხა არის ეს ყოველგვარი პროცედურების დაცვის გარეშე აღებული დროებითი მართველების მიერ. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს სპეციალურად მოხდა იმისათვის, რომ დროებითი ადმინისტრაცია შემოსულა? რა საკვირველია? იმიტომ რომ ეს კომპანიები, ესეთი კომპანიებია, საუბარი შეეხება დეველოპერულ კომპანიებს, რომლებსაც ქართულ საბანკო სივრცეში ფაქტიურად არავინ არ აძლევს ეს და არის ძალიან კაბალური ხელშეკრულებები. ხელშეკრულებაში წერია, რომ 5 დღის ვადაში, ესე იგი სავარაუდოდ 31 ივლისს ჩვენ უნდა გადავიხადოთ ეს 50 მილიონი დოლარი. აღნიშნული კომპანიების ანგარიშზე უნდა ჩავიცოთ, რაც ბანკს ამის საშუალება არ აქვს. აქედან გამომდინარე ცხადია, რომ დადგება ლიკვიდობის პრობლემა და ეს იქნება საფუძველი ეროვნული ბანკის ადმინისტრაციის შემოსვლას. დიდი მადლობა. შეგასენებთ, რომ საუბრობდა ქართულ ბანკის გენერალური დირექტორის პირველი მოადგილე ნატო ხაინდრავა. მადლობა. იმედ დავყვეთ, მინდა დავაზუსტო მე ბანკზე განხორციელებული ფინანსური სპეცოპერაცია ვიგულისხმე. უნიკალური აღმოჩენა ყვარელში, მდინარე დურუჯის ნაპირთან უძველესი სამონასტრო კომპლექსი აღმოაჩინეს. არქეოლოგები ვარაუდობენ, რომ კომპლექსი იმაზე დიდი იყო, ვიდრე ბოლნისის სიონია. აღმოჩენილია სამარხებიც. აღმოჩენის ადგილზე გაწმენდითი სამუშაოები დაწყებულია, რის შემდეგაც ნაპოვნი მასალის კვლევა დაიწყება. ახალი აღმოჩენა ყვარლის მიმდებარე ტერიტორიაზე. ტაძრის ნანგრევები მდინარე დურუჯის ნაპირთან ახლოს მოწმობს, რომ ამ ადგილას საუკუნეების წინ სამნავიანი ბაზილიკური ტაძარი იდგა. ადგილზე უკვე ჩავიდა ექსპედიცია, რომლის წევრებიც მუშაობის პერიოდში ყვარელში დაბინავდებიან. ძეგლი არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი საზრით და სხვების, ვინც ეს არქიტექტურის ისტორია, იმით რომ ეს არის ბაზილიკა ყველაზე დიდი ჯერჯერობით, რაც საქართველოში არის მიკვლეული. უძველესი ტაძრის ნანგრევების მიხედვით ეკლესია სავარაუდოდ მე-6 საუკუნეში აშენებული, თუმცა ტაძრის აგების ზუსტ თარიღს არქეოლოგები გაწმენდითი სამუშაოების დასრულების შემდეგ დაასახელებენ. ძნელია ჯერ სანამ ნახარ ნივთიერი მასალა ხელთ არა გვაქვს და მთლიანად არ ცირკა, ჯერ არც გაგვითხრია ფაქტიურად ეს არის გაწმენდილი. არქეოლოგების განმარტებით ტაძარი შესაძლოა უფრო დიდი იყოს, ვიდრე ბოლნისის სიონია. ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე სამარხებსაც მიაკვლიეს. არქეოლოგების ვარაუდით აღმოჩენა საკმაოდ მასშტაბური იქნება. ძველი ტაძრის დანგრევების პოვნამ ყვარლის მიმდებარე ტერიტორიაზე მცხოვრები კახელი გლეხებიც გაახარა. ეს ეკლესია შეიძლება ყოფილიყო, ჩემი აზრით, ამას გეუბნებით, თავშესაფარიც, აი თავდაცვის მიზნით, იმიტომ რომ ჩვენ გვესაზღვრება აქ დაღესტნის ტერიტორია. კვლევებს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტო კურირებს. ადგილზე კი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები იმუშავებენ.
Табло Секаберидзем Тавари Китхут, Миссис Тумра Бисада Темиша, Сарабистава Дгуеса Обребаека, Сарам Шидобиса. Сарам Шидобиса, Натия Мивесал Мебима Уребелсат, Дрезгадат Семиспирул, Нацил Шимец, Хрехи Журналиста, Нодар Чачу Астан Виса Обреб, Ромулсат Самартал Дамца Обиашан, Ажебенда Архизда Миситана Шомле Бишесареб, Информации Смитс Одебас Тховен. Гадат Семисм Тавари Китхут, Дипломат Юрис Кандали, Шесареб, Тиац Улукияни Упасухеб, Маста Насеве Виса Обреб, Цотахнист Ингарцеле Були Информации Стаобазе, Имишесареб, Ром Карту Банкши, Шесазло Айрон Банки с адроебити администрация Шевидес. Когда цемис Болоски, социологи урикулеве бисандо обазе, чуанист умари Васил Маглаперидзе икнеба. Адобадац арматеобим тавари китхва рамден мецучи ахали амбис дасрулебис танаве гава пирда пир этерши ткуэн урабдит мецхрар цхрасадзе, натия лазе шултан эртад, меор шабатамда гемштобит нахамдис.